Ამბობს მოკლდა იმაშორი ნებიდან ხაზი სართულთა შორის რადიელვა სიმცობრიობამ ჩასახლდა სულში უბოროტეს სიკეთის მადლი ნიადაგიდან აორთქლილა ცულების სერობა მოვარდა რუხის კანდალების მყინავი შფოთი გრძნობის ჯუნგლებში გადაცვიდა ხავის სინესტე რად მაკლდა ოდეს შედენილი სიმძიმე თვალთა ტვინიდან გასულ არტერიებს აშრობდა მზერა არსიდან წუთმაც ვერ აღიქვა რგვალი კვადრატი დამტვრიან ტანზე ჩაითვიფრა ნატერფალები ამოიოხრა სულისფერდა რბილმა სისველემ ვით ქალის კოცნა ბაგებზე შემაშრა ხელვა გაქონდა ზარი და კივილი ალერსის ბახუს მე მთელი გონით ამოვთხარებს მხედველობა მოგონებიდან ვინ კაწრავდა ძაბრბედ რომანებს გადაგლეჯილი და გართხმული წინიდან უკან სულთა კარდინალს დაეთხოვა ჩემი ინტიმი და იგრძნო აზრმა საშინელი უმაკერისობა, რომელსაც სევდა და სიმძაბრე შემოჩვევია, რადიკბინება იშხამება ვნების ორგია, როცა სიხშირით ეს ეტყვება ნალექი აზრი. ვით კარდინალი აღჭურვილი წითელ მანტიით, მრავლდება ხელში ჩამოყრილი კრიალოსანი უეძარ მსხვრევით, ო შინაგანად გარდატეხილ სიმხეცეს ველტვი და ყბათა ხლეჩვით დასივებულ მსგავსოებას. ვიშორებ ფორმას და ჭამდროებას. Demografiuni lexi. Dresu nakop mame bistvis gavireb nugesh, khval gzaatsdenil dede bistvis aghvalen lotsvebs, gauziareb mat gantsdebis dietas ukhesh, matvis movige virtualur tunamdilomebs, matvis mtsadia gamovigo mojrili pesvi, rom gzaadneult, chachidebis shansi miechet, sadghats marxia sinandulis uzado echvi, ik sadats qvela karishkhlebat gadavialveb, avantqop khrmata ქვიტინისგან გაუღება სმენა ხეიბარ სულთა კასტრაციით ზეცა იკუხებს სხვათა ცოტვებში საკუთარის მომიწევს ძებნა და სუსტი რწმენა უსათუოდ ისევ მიმუხტელებს შორ ჰორიზონტზე ამაღლდება ციური სვეტი ზედ დავანარცხებ უმწეობას აქაურ მოდგმის თავს დამეხვევა გაშმაგებით სიმდაბლის ღრეტი ჩემს დასატრევას საუკუნის სიბერწე მოდის დამადგით მძიმე დამაბიჯეთ სახეზე ფეხი გამთელეთ როგორც საკუთარი უნამუსობა ირაზმებიან დღეს მამები ჯვრებით და კვერთხით რომ ხვალ დედების მოიძიო უგზო უყურო. თავდასხმა. მინდა გიხელთო, უმალ შეგიპყრო, შემოგეტმასნო ტყავის გამრება, ხელზე დაგადგე, ხელში შეგიკლა, თავზე დაგატყდე მძიმე გვალვებად, მინდა იცნობდე ჩემს გენეტიკას, ცნობდე შორიდან პულსის ხმაურით, ქვეცნობიერეთ ფლობდე ტექნიკას შეერთებების აურზაურით, გიხმობ სკანდალით ცივე შაფოთზე, ზიახსვლა შენგან კომპრომისიად, გაღარ წყვდიაჩი გვემის სადგომზე, რომ აღასრულო უფლის მისია, და როცა ფეთქვა უცებ გაჭინავს კუდოლ არსებობის ფაქის საზღვარზე, დედამიწის გულს როგორც ვაგინას დაიტან ტვინის ციფრულ ნახაზზე, დაიკარგება ამდენ ტკივილში ჩვენი შეხების ჩუმი ბგერები, იქ პლანეტების გამჭოლ ლივლივში კომეტებს წვიმად მოეფერები, ზოდიაკოში ჭუპრად იქცევი, რომ აღმოცენდე მიუწნო მსხივად ამ მოლოდინში ვშთები ვილები, სიგიჟისპირად დაშლილი მივალ, მინდა მოგისტრო, მოგინადირო, გამოგამცხუდიო ნეტარ საგანში, გულზე დაგადგე, სიმწრით გადირო და გამოგჩედო რკინის მადანში. ერთ-ერთად წავიკითხავ და შემდეგ ისევ ფილმებს დაუბრუნდეთ. მაშინ ცოტა სუფუკლეს წავიკითხავ და ის კლასიკურს. გარიჟრაჟება. თავრო ნახვევი და გასიპული, დილის სიზანტე იწფებს თენებას. ბინდი სიზმრები დამოტვიფრული გავიძებულებს უწევს ფერებას ღამის ფანტომებს ძალა ელევათ და იწურება წუთი სიბნელის ღვთისგან სამყაროს შანსი ეძლევა ახლად ბადების ახალ სიმთელის ისმის სიოში იავნანების ყოველდღიური ღამის სერია და ნაზმანები იალქანების ჰაერი სევდის სამოსელია სახთა დუმილი ფანტავს ჩვენებებს სადარბაზოთა ისმის ფუსფუსი ალიონებად აგებს შეგრძნებებს ჩემი განცდების ცივი ბურუსი ცისარცხელებად სივრცეს ეკვრება აურაცხელთა ფერთა ნალები ძირქუში მიწა შემოეცნება მე მილიარდე გარდაცვალებით რიჟრაჟის დენტ ირგვლივ ფეთქდება სიახლის დგება უცხო სურნელი ერგანთიადით შეუერთდება აღქმას ვით კალამს თეთრი ფურცელი თავრეთ დასხმული და გაყინული დილა გარეთმოს გამოთენებას ნისლი სიზმრება დამოტვიფრული გავიძებულებს ჩუქმის ფერებას მადლობა.